გამარჯობა BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება. გვიყურებთ TV1-ს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის ერეთის და ციტრუსის საშუალებით. 16 რესტორანი ჯამში 160,000 ლარი დაჯარიმდა. ამის შესახებ დღეს ინფორმაცია ჯანდაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა გაავრცელა. ბექაფერადის განმარტებით დაჯარიმებული რესტორნები არ იცავდნენ სექტორის წარმომადგენლებთან ერთად წარდგენილ რეკომენდაციებს, რითიც მოქალაქეებს ჯანმრთელობა საფრთხის ქვეშ დგებოდა. მისი თქმით, შემოწმებული 26 კვების ობიექტიდან ნორმები 16-მა ვერ დააკმაყოფილა და ჯამში 160,000 ლარის ჯარიმა გამოიწერა. ვინ დაჯარიმდა და რა არგუმენტები აქვს ბიზნესს, ამას უკან ჯოხაძის სიუჟეტიდან შევიტყობთ. ჯანდაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტმა საერთო ჯამში 26 კვების ობიექტიდან 16 კაფე, ბარი და რესტორანი შესაბამისი რეკომენდაციების დარღვევის გამო 10,000 ლარით დააჯარიმა. საერთო ჯამში კი 160,000 ლარის ჯარიმა გამოიწერა. ინსპექტირება, რომელიც გასული კვირის მიწურულს პარასკევს და შაბათს გვიანღამით განხორციელდა, კვების ობიექტები არ ელოდნენ, მაგრამ მათგან პროტესტის მიზეზი არა მოულოდნელი შემოწმება, არამედ ინსპექტირების დეპარტამენტისგან არასამართლიანად გამოწერილი ჯარიმები იყო. კითხვაზე თუ რა დარღვევების გამო დაჯარიმდა ბიზნესი, კერძო სექტორი ასე გვპასუხობს. სამზარეულოში ჭურჭელი უნდა გაირეცხოს 65 გრადუსზე. ეგეც კი შესრულებული იყო, თუმცა შარი მოგვდეს იმაზე, რომ თქვათ თქვენი გაცხელების ქვაბი, რომელიც ირთვება, თავიდან ვერ ცხელდება 65 გრადუსზე და ეგრევე ვერ ირეცხება 65 გრადუსზე. ჩვენ გაზომილი მაგიდებით, რა თქმა უნდა, 2 მეტრიანი დისტანციით, საზურგეებს შორის 1 მეტრიანი დისტანციით და ასე შემდეგ, თვითონ არც გაუზომავთ, აი მართლა მტკაველებით გადაზომეს და დაასკვნეს, რომ არ არის ეს რეკომენდაცია შესრულებული. და ანუ იმაზეც კი რაც არ უწერიათ თავიანთ რეკომენდაციებში, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ არის კანონი. მაგალითად ის, რომ მიმტანები გარეთ უნდა ემსახურებოდნენ მაგიდებს პირბადითაც და ფარითაც, მაგაზეც დაგვეჯარიმეს, როცა ჩვენი თქვათ მიმტანები მხოლოდ პირბადებით ემსახურებოდნენ. როგორც კაფეები და ბარები ამტკიცებენ, რეკომენდაციების შემუშავებისას არ იყო გათვალისწინებული ის ფაქტორი, რომ ისინი გახსნას მხოლოდ ინსპექტირების გავლის შემთხვევაში მოახერხებდნენ. მათი განმარტებით არ ყოფილა არანაირი გაფრთხილება და ისინი პირველივე შემოწმებაზე დაჯარიმდნენ. დაჯარიმების მიზეზი იყო, ანუ შესასვლელ კართან იყო 2 მაგიდა, რომელიც ჩვენ გავზომეთ და მაგიდებს შორის დისტანცია 2 მეტრი დაცული იყო, მაგრამ ანუ წამოგვედავენ იმაზე, რომ შესასვლელთან იყო და ხალხი გადიოდა მან და დისტანცია არ იცავდნენ. ასევე იყო, რომ მაგიდასთან 7 კაცი იყო ერთ კონკრეტულ მომენტში. გაფრთხილების მაგვარი არაფერი არ ყოფილა და არც დახმარება ყოფილა, არც შემოწმებაზე მოსულან მანამდე. კვების ობიექტების ნაწილი სამინისტროსთან ერთად იმ რეკომენდაციების შემუშავების პროცესში, რომლის დაცვას დღეს კაფეებსა და ბარებს უწევთ, ჩართული იყო. როგორც ისინი ამბობენ, მათ ჰქონდათ შეთანხმება, რომ სამინისტრო პირველივე შემოწმებისას მხოლოდ გაფრთხილებით შემოიფარგლებოდა, ხოლო შემდეგი რეაგირებისას მოხდებოდა მათი დაჯერებება. ამ მიმართულებით კი, როგორც ისინი ამბობენ, მიდგომა შეიცვალა. იქცეული იყო შეთანხმება, რომ ეს გაიდლაინები შესრულებისთვის შეიძლება რაღაცა ვიღაცას გამოეპაროს და ამიტომ პირველივე დღიდან რომ წიხლებით შედგომა არ მომხდარიყო, უნდა აუცილებლად გაფრთხილება ყოფილიყო, მერე უნდა მიცემულიყო ვადა გამოსასწორებლად და მერე ესე იგი შემოწმება და თუ კი ვიღაცა ურჩობს და ძალაობს, მაშინ უნდა გამოყენებულიყო ჯარიმა ისიც პატარა და არა ასეთი ასე ვთქვათ გასანადგურებელი. გვითხრან უბრალოდ რომ არ გვჭირდება საქართველოში ეს ბიზნესი და 1-2-3 წლით დავიხურებით საერთოდ. ჩვენ და სახელმწიფო ერთი და იგივე საქმეს ვაკეთებ და ჩვენ გვინდა რომ დაგვეხმარონ, გაგვიზიარონ გამოცდილება და არა ეს დამსჯელობითი უბრალოდ მოდიან შეცვალეს და მუხლი შეცვალეს და ადრე იყო შრომითი უსაფრთხოების მუხლით შემოდიოდნენ და რეკომენდაციას გაძრავდნენ, ეხლა ახალი მუხლით შემოდიან COVID-19-ის, რომელიც ეგრევე ჯარიმას გულისხმობს. საწინააღმდეგო პოზიციას აფიქსირებს თავად ჯანდაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი ბექაფერაძე, რომელიც ამბობს, რომ იქამდე სანამ ობიექტები დაჯარიმდებოდნენ 11,400 სარეკომენდაციო ხასიათის ინსპექტირება ჩატარდა. თუმცა მოხდნენ თუ არა ამ ჩამონათვალში კაფეები და ბარები, რომლებიც გასულ კვირას დაჯარიმდნენ, ამას ფერაძე ვერ ადასტურებს. ჩვენ უკიდურესი აუცილებლობის წინაშე დავდექით და მივიღეთ ის გადაწყვეტილება, რომ სანქციების მექანიზმი გამოგვეყენებინა ამ ობიექტების მიმართ, რათა პირველი სამართლიანი ყოფილიყო სხვა მეწარმეს ობიექტებთან მიმართებით და მეორე ვირუსის გავრცელება აგვეკვეთა და შეგვეშალა ხელი. ეს იყო ის ფუნდამენტური პრინციპები, რაზეც ჩვენ რეაგირება მოვახდინეთ. თუმცა მანამდე, როგორც უკვე ვისაუბრეთ, არაერთი გამაფრთხილებელი რეკომენდაცია, ინსპექტირება, კომუნიკაცია დარგთან არსებობდა. სამწუხაროდ ჩვენი თვითმიზანი არ არის
რომ დავაჯარიმოთ, მეწარმეები პირიქით სახელმწიფოს მიზანია ხელი შეუწყოს, თუმცა საზოგადო სიკეთე ამ დროს უნდა იყოს დაბალანსებული და მიღწეული. ის ობიექტები, რომლებიც დაჯერდნენ, არ მახსოვს. კონკრეტულად ანუ ვერ ვაგვაქვს. ვერ გეტყვით ხო და არც ამას არ ვაკეთებ ხა აფიშირებას რომელი კომპანიები იყვნენ. იმის გათვალისწინებით, რომ სარესტორნო ბიზნესი ერთ-ერთი იმ ბიზნესებიდან, რომელიც პანდემიამ ყველაზე მეტად დააზარალა, არც ის არის გასაკვირი, რომ დაჯერიმებული ობიექტები ამბობენ, რომ ამ თანხის გადახდა ბევრისთვის უბრალოდ დახურვის ტოლფასია. გასაგებია ისიც, რომ რეკომენდაციები ყველა დაწესებულებამ უნდა დაიცვას და მოერგოს ახალ რეალობას, რომელიც როგორც ჩვენთვის, ისე ბიზნესისთვის ჯერ კიდევ სიახლეა. ამ პროცესებში თავისი წილი პასუხისგებლობა ყველას თანაბრად გვაქვს. კორონავირუსის წესებით ცხოვრება კი გვინდა თუ არა მაინც მოგვიწევს. თუმცა ამ პროცესებში რეკომენდაციების სწორი აღქმა დამიჯერეთ, რომ აუცილებელია. ამის დროს არ ეხმარება. თუმცა სადღაც ნახე ისეთი პირობადებიც გამოდის უკვე რა. მადლობა ანუკა ჯოხაძეს, განაგრძობთ საქმის კურსს. საქართველოზე ბევრმა ინვესტორმა არაფერი იცის და ამიტომ საკმაოდ ხმაურიანები უნდა ვიყოთ მსოფლიოში ინვესტიციების მოზიდვის კუთხით. ამის შესახებ საინვესტიციო სააგენტოს ყოფილმა დირექტორმა და ამჟამად სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტმა გიორგი პერტაიამ BMG-სთან განაცხადა. ინტერვიუს ძირითადი თემა პირდაპირ უცხოური ინვესტიციები იყო. მას ჩვენი ჟურნალისტი თელრა გელანტი ესაუბრა და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვირთდება თელრა, საღამომშვიდობის, მოგესალმები კიდევ ერთხელ. FDI-ში არსებული გამოწვევები დავიწყოთ, რა პროგნოზები აქვს ინვესტიციო სააგენტოს ყოფილ დირექტორს და როგორ უნდა მოვიზიდოთ ახალ ინვესტორები ქვეყანაში მით უმეტეს ახლა. ბექა სხვადასხვის გიორგი პერტაია ჩვენთან ინტერვიუში ამბობდა, რომ წლების წინ როცა საინვესტიციო სააგენტოს ხელმძღვანელობდა და მაშინ უფრო ინტენსიურად იმართებოდა ბიზნეს ფორუმები და ხშირი იყო მთავრობის ეკონომიკური გუნდის მონაწილეობა საერთაშორისო გამოფენებზე, ის იმ მომენტში კონკრეტულ შედეგს არასდროს ელოდა მსგავს ფორუმებზე. საინვესტიციო ხელშეკრულებები ვერიდება, მაგრამ ერთადერთი მისი თქმით, რაც ამ ფორუმებს შეუძლია არის ის, რომ ესა ცნობადობის ამაღლება, რაც საქართველოს მსგავს ქვეყანას აუცილებლად სჭირდება. ამიტომ პერტაია ფიქრობს, რომ საქართველო უნდა იყოს ხმაურიანი თავისი პოზიტიური გზავნილებით, პროდუქტებით და ეს პროდუქტი დღეს შეიძლება იყოს საქართველოს როგორც COVID უსაფრთხო ქვეყნის სტატუსით პოზიციონირება. თუმცა მიუხედავად ამ უპირატესობისა, საინვესტიციო სააგენტოს ყოფილი დირექტორი წელს როგორც შიდა, ისე უცხოური ინვესტიციების კლებას პროგნოზირებს. რაც შეეხება ინვესტიციების მოზიდვას მომავალში, აქ მე მგონი მაინც ცოტა პესიმისტურად ვარ მართალი უთხრათ, იმიტომ რომ დააკვირდით ჩვენს გარშემო რა ხდება და ჩვენი ინვესტორები ვინ არიან. ჩვენი ინვესტორები არიან უმეტესობა ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან. ჩვენ მეზობელ ქვეყნებში ეკონომიკური პროგნოზები ხარ რუსეთი 25%-ზე ლაპარაკობს, მაგალითად არის ჩვენ მეზობლებში 25%-იანი მეორე, 40%-ზეც არის საუბარი ეკონომიკურ კლებაზე და არის კიდევ ერთი 23-22%-იანი კლება, ხო? ეს არის ჩვენს გარშემო რაც ხდება, სულ ყველა მეზობელში. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენს პოტენციურ და არსებულ ინვესტორებსაც შეიძლება მომავალში ფული აღარ ქონდეს ჩასადება. ეს ასევე იმას ნიშნავს, რომ ჩვენი სტრატეგია რაც ქონდა აქამდე, ის არის მთლიანი გადასახედი და სხვა ინვესტორები უნდა ვეძებოთ, რაც არ ხდება ერთ წელიწადში. ამას უნდა წლობით მუშაობა ჩვენაირი ქვეყნისთვის, თორე სხვა ქვეყნისთვის შეიძლება რიგი დაუდგეთ პირდაპირ. ანუ მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ვფიქრობ, რომ ინვესტიციები შემცირდება სამწუხაროდ, შემცირდება ქვეყნის შიგნითაც, ქვეყნის გარედანაც უცხოური ინვესტიციებიც. მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ როგორმე შემოვიყვანოთ კიდევ ერთი მსხვილი ინვესტორი მაინც, რომელიც იქნება ასე ვთქვათ ფლაგმანი ინვესტორი და რომელსაც მიყვება, აი ეს ასეთი ტიპის ინვესტორი ვერ მოახერხეთ სამწუხაროდ, ვერც მე ვერ მოახერხეთ და თავის დროზე ძალიან მინდა და ცდილობები ძალიან ბევრი ქონდა, მაგრამ ნუ არ გამოვიდა. რატომ არ გამოვიდა და რა იყო და რა არის მთავარი შემაფერხებელი ფაქტორი ახალი მსხვილი ინვესტორების მოსაზიდად ქვეყანაში? გიორგი პერტაიამ ნომერ პირველ გამოწვევად დღეს სამუშაო ძალის სიმწირე და მუშახელის კვალიფიკაციის ხარისხი დაასახელა, ამიტომ მისი თქმით სავაჭრო სამრეწველო პალატის პრიორიტეტებშიც არის პროფესიული განათლების მაქსიმალური ხელშეწყობა. ამდენი წელია გასული, ამდენი ფულია დახარჯული და იგივე მოცემულობაში ვარ თითქმის, რა თქმა უნდა, არის წარმატებები, ახლა არ უნდა დავმალოთ, მაგრამ არის იგივე სიტუაცია, სადაც მთავრობა იძახს, რომ მე აგერ ვამზადე პროგრამებს და აგერ პროფესიული განათლება აგერ არის და აგერ არიან სტუდენტები, რომელმაც დაამთავრეს ეს პროგრამები, ბიზნესი იძახს, რომ ესეთ ხალხი მე არ მჭირდება.
ანუ ეს იმის ბრალია, რომ ბიზნესის მოთხოვნების შესაბამისი პროგრამების განხორციელება არ ხდებოდა და ეს იმის ბრალია კიდევ რომ მოთხოვნები ბიზნესისგან იცვლება. ანუ მე რომ თქვი რომ დღეს მჭირდება აი ასეთი შემოღდუღებელი, იმან მთავრობა წავიდა და პროგრამა შექმნა ზუსტად ამ ჩემ მოთხოვნებზე გამოწრთო 2 წლის მერე ადამიანი, 2 წლის მერე მე სხვანაირი შემოღდუღებელი მინდა, იმიტომ რომ ტექნოლოგია ძალიან მაღლა მიდის. გიორგი პერტაიასთან ინტერვიუში ჩვენ შევეხეთ ჩინეთიდან წარმოებების ნაწილი საქართველოში გადმოტანის თემასაც, რაც ხშირად ხდება მთავრობის ეკონომიკური გუნდის ოფიციალურ განცხადებებში ბოლო დროს, როცა საუბრობენ კრიზისის შესაძლებლობად გამოყენებაზე და ინვესტიციების რეალოკაციაზე. პერტაიას თქმით, ჩინეთიდან გამომავალი წარმოებების ნაწილის თუნდაც ერთის საქართველოში გადმოტანა ფანტასტიკური იქნებოდა, მაგრამ ის ფიქრობს, რომ ეს ნაკლებად სავარაუდოა, მისი თქმით ნაკლებად სავარაუდოა ამერიკულმა კომპანიებმა თუნდაც საქართველოში იპოვონ ის, რისთვისაც თავის დროზე ჩინეთში გადაიტანეს წარმოებები და პირველ რიგში ესაა პროფესიონალური მუშახელი. ხომ არ დარჩება მთავრობის მიზანი სრულად ვკითხეთ გიორგი პერტაიას. ძალიან სწორი მესიჯი იყო მთავრობისგან ამის თქმა, ძალიან სწორი მესიჯია ის, რომ ჩვენ უნდა ვეცადოთ. მთავრობას არ უთქვია, რომ ჩვენ შემოვიყვანეთ ან შემოვიყვანთ აუცილებლად. მთავრობამ თქვა, რომ ჩვენ უნდა ვეცადოთ და მე ვფიქრობ, რომ ყველა ფრონტზე უნდა ვეცადოთ. არა გვაქვს ჩვენ ახლა იმის ფუფუნება, რომ არც გქონია არასდროს რომ ავარჩიოთ, მოდი ესენი არ გვინდა, იმიტომ რომ არ მოგწონს, მოდი ისინი ინდოელები არ გვინდა, იმიტომ რომ რატომღაც ზოგიერთ მოსახლეს არ მოწონს და რაღაც ქერაცის ფერთვალება ინვესტორი უნდა და არა შავგრემანი. ანუ ეს ამის ფუფუნება არ არის ამ ქვეყანაში და მოსახლეობა უნდა ეს გაიგოს, რომ ინვესტორი ცუდი არ არსებობს. მოსახლეობამ ეს რომ გაიგოს, ალბათ ამაში მთავრობაც უნდა მეტად დაეხმაროს, აქაც გვესმის სიტყვები, მაგრამ საქმე ნაკლებად, მაგალითად ენერგეტიკაში ინვესტიციებიც კმარა. თითქმის ყველა პროექტზე არის მოსახლეობის პროტესტი და ვერ ვიტყოდი, რომ ამ განწყობების შესაძლებლად მთავრობა ეფექტიან ნაბიჯებს დგამს. ამ და სხვა მიზეზების გამო კი შედეგიც სახეზეა. 2020 წლის პირველ კვარტალში COVID-19-ის კრიზისის ფონზე საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების სახით მხოლოდ 165 მილიონი დოლარი შემოვიდა, რაც ბოლო 10 წლის განმავლობაში კვარტალური ინვესტიციების მინიმალური მაჩვენებელია. ბექა მადლობა. სტელა რეგელანტია იყო და გარმოშვების ბოლოს 2020 წლის ანტიკრიზისული ბიუჯეტის განხილვა შედგა დღეს ფრაქციების ფორმატში. ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე მოხსენებით ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს წინაშე წარსდგა. დეპუტატებმა ყველაზე მეტი კითხვა მას საგარეო ვალის დასთან დაკავშირებით დაუსვეს. კანონმდებლები მხოლოდ ბიუჯეტის პროექტით არ შემოიფარგლნენ. კაკაურიძეს პასუხების გაცემა მოუწია მათ შორის სტოპკო ფონდის ფინანსებზე, DGG-ს ყალბაქტიებზე და სხვა თემებზე. ელენე გოგბერაშვილმა იმუშავა თემაზე პარლამენტში მიმდინარე ამ პროცესის ძირითად აქცენტებს მის სიუჟეტში ვნახავთ და მოვისმენთ. კითხვებს სიუჟეტს და გემშვიდობებით წინგელის დღის ამბები ანაწერ ეთელთან ერთად. მთავრობის 2020 წლის ანტიკრიზისული ბიუჯეტის განხილვები შედგა დღეს პარლამენტში. ფინანსთა მინისტრის მოადგილეს გიორგი კაკაურიძეს დღეს უსმენდნენ ფრაქციების ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს დეპუტატები. ბიუჯეტთან დაკავშირებით მთავარი კითხვები ისმოდა საგარეო ვალის ზრდასთან დაკავშირებით, თუმცა ეს არ ყოფილა, რა თქმა უნდა, ერთადერთი თემა, რაზეც პასუხების გაცემა მოუწია ფინანსთა მინისტრის მოადგილეს. ჩვენ ყველა მნიშვნელოვანი საკითხის გარშემო დასმული კითხვები და მასზე პასუხები ერთ მთლიან ვიდეო კოლაჟში შევკარით. მე არ მახსოვს საქართველოს ისტორიაში შევარდნაძის პერიოდს რომ ეძახდნენ იმ დროიდან მოყოლებული რომ ბიუჯეტის შემოსავლების 54% ყოფილიყო ფორმირებული ვალით და გრანტით. ანუ არა საკუთარი წყაროებით. 16 მილიარდიანი ბიუჯეტში 8 მილიარდი ლარი არის ვალი, საგარეო და საშინაო, 560 მილიონი არის გრანტი. ანუ მთელი აი ამ ბიუჯეტის 54% ფორმირებული არის ნაჩუქარი და ნასესხები თანხებით. ამას რა თქმა უნდა უმძიმესი გავლენა ექნება მომავალში, როგორც ეკონომიკურ ზრდაზე, ასევე მომავალი წლის ბიუჯეტზე თუ როგორ მოხდება მისი ფორმირება. ჩვენ ეს ვალი ავიღეთ იმისათვის, რომ სრულად ყოფილიყო დაზღვეული ქვეყანა როგორც უფრო ღრმა ეკონომიკური კრიზისის პირობებში, ასევე პანდემიის მნიშვნელოვნად გახანგრძლივების პირობებში. სწორედ ამიტომ ჩვენ უფრო მეტად დაახლოებით წარმოდგენის სცენარის მიხედვით დაახლოებით 2 მილიარდ ნახევარს ვაგროვებთ თანხას, რაც ვალს ვიღებთ. თუ ეს სცენარები არ მოხდა და შესაბამისად დაგვჭირდა უფრო მეტი რესურსის დახარჯვა, ბიუჯეტი ამისთვის არ იქნება, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ
ჩვენ არ განმეორდება უფრო რთული არ იქნება მეორე ტალღამისი არსებობის შემთხვევაში და შესაძლებელი იქნება რომ ეს რეზერვი თანხის გამოვიყენოთ მომდევნო წლებში ვალის შემცირებისთვის და ჩვენ უკვე მომდევნო 2-3 წელიწადში ვფიქრობთ რომ მნიშვნელოვნად ჩამოვალთ ამ 50%-იანი ზღვრიდან ჩამოვალთ დაახლოებით 50-ზე დაბლა. ბიზნესს შეეკითხეთ თქვენ ბიუჯეტისთვის მოგცათ ფული 33 მილიონი. კაი, ივანიშვილის ჯანდაბა შეიძლება უკან წაიღოს ეს ფული. როგორც ერთხელ გააკეთა. ბიუჯეტისთვის არ არის, ეს არის იმისთვის რომ მოქალაქეებს დაეხმაროთ იმ შემთხვევაში თუ უფრო მეტი კიდე საჭიროება ამ პირობით მოგცათ თქვენ ბიზნესმა ფული 33 მილიონი თუ შემოიტანა მაშინ ესაც ადამიანს უჭირდა და სასწრაფო ჩარიცხა. შესაძლებელი იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ საჭიროება იქნება ამ საჭიროება არის და ივანიშვილი 100 მილიონს წაიღებს უკან. ვერავინ ვერ წაიღებს, ეს არის ბიუჯეტში შემოსული თანხა. როდის დაიხარჯება 133 მილიონი? როცა დადგება ამის საჭიროება. 2019 წლის მონაცემების მიხედვით ჯანმრთელობის სამინისტროს კლინიკებს მიმართ აქვს 283 მილიონი ლარის დავალიანება. როდესაც ხაბატო ტიკარაძეს კითხეს იანვარში, მან განაცხადა, რომ ეს ამ დავალიანების განსტუმრება როდის მოხდება, მან ზუსტად არ იცის, თუმცა ეტაპობრივად მოახდენენ. მაინტერესებს, გაგფლობთ თუ არა ამაზე ინფორმაციას, თუ რამდენი აქვს დავალიანება კლინიკებისადმი სახელმწიფოს, იმიტომ რომ ამაზე სამწუხაროდ ჩვენ ინფორმაცია აღარ გვაქვს და არ არის საჯარო. დავალიანება მოგეხსენება ჯანდაცვაში იქნება ყოველთვის, იმიტომ რომ შესრულების სამუშაოდან და გარკვეული პერიოდი ჭირდება თვითონ კლინიკებს რომ წარმოადგინონ და შემდგომში ხდება მისი დამუშავება და ანაზღაურება, თუმცა მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ რაც შესრულებული სამუშაოები იქნება ჯანდაცვის სექტორიდან, დაახლოებით 100 მილიონი ლარის 80-დან 100 მილიონი ლარამდე უფრო მეც გადავიხდით წელს, ვიდრე შესრულებული სამუშაოების ნაწილი იქნება. მაისში საარსებო მინიმუმი აპრილთან შედარებით შემცირდა, როგორც სტატისტიკის სამსახურგეობა. თქვენ რა ახსნა გაქვთ ამის? ანუ უფრო იაფად დაიწყო ხალხმა ცხოვრება. ანუ თუ მაგალითად შრომის უნარიანი ასაკის მამაკაც აპრილში ჭირდებოდა 199 ლარი და 60 თეთრი, მაისში ჭირდებოდა 199 ლარი და 60 თეთრი და ეს 10 ლარი რაში დაიზოგა? ვერ გეტყვით დეტალური ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით ნამდვილად არ მაქვს. დღეს იგივე კითხვა ქონდა მეორე ფრაქციას ნაციონალურ მოძრაობას და საბოლოო ჯამში მიიღეს გადაწყვეტილება რომ სტატისტიკას გამოართმევენ ამ ინფორმაციას. ბოლოს რაღაც დიდი სკანდალი იყო ფინანსთა სამინისტროსთან თქვენ სამსახურთან დაკავშირებული, DGG-ს აქტივების ჩათვლასთან დაკავშირებით, რამდენ ასეულ მილიონზე იყო საუბარი? 100 მილიონზე დაახლოებით. 100 მილიონზე რომელიც მოიპარეს ხო ბიუჯეტიდან? რომელიც გამოიყენეს ჩათვლების. კი, სულ ოპერაციები რამხელა იყო, ბრუნვა რამდენს ეხებოდა? ბრუნვა იყო ეს, ანუ ეს იყო ის თანხა, რაც გამოიყენეს. რაც გამოიყენეს ეს თანხა იყო, ხო? თვითონ ოპერაციების თანხა 700 მილიონი იყო დაახლოებით. ეს თანხა იყო, რაც ანუ ბიუჯეტიდან წაიღეს 100 მილიონი, ხო? ბიუჯეტში არ გადაიხადეს 100. არ გადაიხადეს იგივეა. ხოერტა იგივეა. ბიუჯეტში არ გადაიხადეს, ესე იგი ბიუჯეტს მოპარეს 100 მილიონი, ხო? კი ბატონო, ეს არის. ეხლა რა მაინტერესებს? ეს ფული რამდენი ხანია რაც მოპარეს ბიუჯეტს? რამდენი დრო გავიდა აქედან? დაახლოებით წელი ხდება, წელი ალბათ. ერთი წელი სრულდება, ხო? და დააბრუნეთ ეს ფული? დააბრუნებინე? მე არ მაქვს სრული ინფორმაცია, მაგრამ სასამართლო პროცესები მიმდინარეობს დაახლოებით 9 თვიანი ვადები გავიდა? დაახლოებით 50, ანუ ყველასი არ გასულა, ვიღაცი შეიძლება გავიდა, ვიღაცა დაჭერილიც არის უკვე მე ხას. ფინანსთა სამინისტროს თანამშრომლები ამ საკითხში არც ერთი არ მონაწილეობდა? რალეულობა ფინანსთა სამინისტროს თანამშრომლების არ გამოიკვეთა. ადგილობრივ აიპებში საშტატო რიცხოვნობა არაგონივრულად გაზრდილია. საშტატო რიცხოვნობა დაუსაბუთებელია. შრომის ანაზღაურებაზე გაწეული ფონდი არაგონივრულად გაზრდილია წინა წლებთან შედარებით. ადამიანები ფუნქციურად დატვირთული არ არიან. აიპების ფუნქციები გაორებულია და ერთი და იგივე სამსახური აკეთებს, ანუ ერთ ფუნქციას რამდენიმე სამსახური აკეთებს. ბავშვებს უნდა ემსახურებოდნენ სასწავლო პროცესს, სხვა სამუსიკო თუ სპორტულ ობიექტებზე, ცხრილი ფორმალური ხასიათის არის და მეცადინეობები არ ტარდება, უბრალოდ გაბერილია იმისთვის, რომ მასწავლებელი შტატი დაფიქსირდეს. საშტატო რიცხოვნობა იმდენად არის გაბერილი კონკრეტულ აიპში, რომ სამუშაო ფართი არ ეყოფათ, ფიზიკურად ვერ შეეტევა იმის ნახევარიც კი, რა სამუშაო ფართიც გამოყოფილია იქ დასაქმებული ადამიანებისთვის. აი ეს შეფასებები თუ ხსმენია თქვენ და თუ გინახავთ ეს დაწერილი სადმე? შეფასებები ბევრი მსმენია ბატონო ირაკლი, მათ შორის ზოგი ობიექტური და ზოგი სუბიექტური შეფასებები მსმენია. აი ეს შეფასებები თქვენი აზრით ადგილობრივ აიპებთან მიმართებით სუბიექტურია? კიდე ერთხელ გავიმეორებ, რაოდენობის მე რა შეფასებებით გითხარით, ციტატები. ეს შეფასებები თქვენ რა ინფორმაციაც გაქვთ ადგილობრივ აიპებთან მიმართებაში? სუბიექტური და გადაჭარბებულია?
შესაძლებელია რაოდენობის ნაწილში ოპტიმიზაცია, შესაძლებლად მიმაჩნია მე პირადად, თუმცა ეს ოპტიმიზაცია ვერ გამოისახება ფულადი რესურსის გამოთავისუფლებაში, ვინაიდან საჯარო სექტორში ხელფასები არის ძალიან დაბალი და უნდა გაუზარდოთ ხელფასი. ოპტიმიზაციის შემთხვევაში აუცილებელი იქნება შესაბამისი ანაზღაურება მივცეთ იმ ადამიანებს, ვინც დარჩება და ვინც იმუშავებს საჯარო სექტორში.